მაგრამ თავარი არის მაინც რა რო დღევანდელი დღე შეიძლება ჩაითვალოს ქუთაისში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის და გაერთიანებული ოპოზიციის საარჩევნო კამპანიის დასაწყის დღეს. აქამდე ეს ყველაფერი იყო საორგანიზაციო სამუშაო, ეხლა უკვე გადავდივართ პირდაპირ საარჩევნო რეჟიმში. უკვე დაიწყო ქართული ოცნების ტრიუკები. ბრალდებულებს, მჟავდებულებს უკვე აიძულებენ მოიტანონ თავისი ახლობლების, მშობლების, ცოლების, მეუღლეების, შვილების პირადობის მოწმობები. უკვე მიდის გამალებული მცდელობა არჩევნები გაყალბდეს. 100-ჯერ გააფრთხილა ოპოზიციამ და 100-მეთეჯერ ვეუბნები ამ ხელისუფლებას ქუთაისიდან. ძალიან ძვირად დაგიჩნდებათ ეს. ამ გაღატაკების, შიმშილის, ემიგრაციის ფონზე მესამე, რიგით მესამე, პირწმინდად გაყალბებული, ფალსიფიცირებული არჩევნები დაგიჩნდება ძალიან ძვირად. ოპოზიციისადმი მოგიწევთ მერე ხვეწნა, რომ ხალხმა გადაგარჩინოთ და არ დაისაჯოთ ისე, როგორც იმსახურებთ ამას. ქუთაისლებთან ყოველდღიური შეხვედრები გვარცხულებს იმაში, რომ ქუთაისლები ესეთ გაჭირებულ მდგომარეობაში არ ყოფილან არასდროს, ესეთ მძიმე მდგომარეობაში არ ყოფილან არასდროს და ესეთ იმედგაცრუებული ხელისუფლების მხრიდან არ ყოფილან არასდროს, მაგრამ ამავე დროს თითოეულ ჩვენთაგანი გძნობს იმას, რომ ქუთაისი ისე როგორც არასდროს დარწმუნებულია საკუთარ არჩევანში, რომ 31 ოქტომბერს ერთადერთი გამოსავალი ამ ქალაქის განვითარების, ამ ქალაქის გადარჩენის არის ცვლილება და სწორედ ხელისუფლებიდან ქართული ოცნების ჩამოშორება, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან კორუმპირებული ანკლავი, რომელთაც მხოლოდ ფულის კეთების სურვილი აქვთ და ყოველგვარი იდეებისაგან, ყოველგვარი ახალი ინიციატივებისგან დაცული ხელისუფლება ყავს დღეს ქუთაისს, რომელმაც ქუთაისი აქცია დაპაუზებულ და გაჩერებულ ქალაქად.